კითხვა მაქვს, ვიდრე აბოლოდრო ძალიან მოდაში ესე ვიტყვი, წყვილები დადიან და იღებენ ამ სერვისს, თქვენ სერვისს. არის შესაძლებელი კრიზისების შემდეგ ადამიანებმა გადაწყვიტონ, რომ გაამთელონ თავისი დასრულებული ურთიერთობა და იყვნენ ბედნიერები. შესაძლებელია ეს ურთიერთობა დალაგდეს? კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ დალაგდეს. ჩვენ ხო ფიქრებს, აღქმებს, მიმართულებებს ვუცვლით. შესაბამისად, ბევრი კონფლიქტი ან ბევრი წვრილ-წვრილი ნეგატიური ფაქტორი ეფარება იმას, რომ მას ის უყვარს და მასთან ოდესღაც ბედნიერი ყოფილა, ან მას შეუძლია კიდე გააბედნიეროს. ამასაც ავიწყდება, იმასაც ავიწყდება. და ამას როდესაც გადაწევ, ისევ ის ამოდის რა. ანუ თქვენი საქმე არის, რომ გადაგვაწევინოთ ჩვენი ზედაპირული პრობლემები და ისევ სიყვარულში ჩაგვახედოთ? მიცი რა, მე არ ვარ შემრიგებელი. ისევ ამოდი. მე ვარ რეალობის დამრო. ზოგჯერ კონფლიქტური წყვილები ჩემთან რომ მოსულან, დაუსკნიათ, რომ ნორჩა ერთად აღარ უნდა იყონ, ზოგჯერ პირიქით. პირდაპირ ვეუბნები. მე არ ვარიგებ, წვილის მიღება ზოგადად შარია. იმიტომ რომ შარია მაგარი ხო? ქმარს გონია რომ ცოლისკენ ხარ, ცოლს გონია რომ ქმრისკენ ხარ. ხო. ხვდები სინამდვილეში არც ერთისკენ არ ხარ. სინამდვილეში ორივეს უხერხულ კითხვებს უსვამ აზრზე მოსაყვანად, სადაც ისინი საკუთარ თავს და საკუთარ მინუსებს დაინახავენ და ამიტომ გონია რომ ცოლისკენ ხარ და იმ ცოლს ამიტომ გონია რომ ქმრისკენ ხარ. და ბოლოს აი ერთი წუთი გვაქვს. ო, მაგრამ რომელიღაცა ხო არის მართალი? მე არ ვარკვევ რომელი არის მართალი. არა, საქმე არ არის რომ გაარკვევს ვინ არის მართალი. მე თუ რაიმე პლუსი და პოზიტივია, სადაც ისევ ერთად ყოფნა შეიძლება, იმას ვურჩევ. ეს მათი საქმე, მე გადაწყვეტენ თუ არა რა. მოდი ზაზე, ძალიან ცოტა დრო გრჩება და მაყურებლებს შეიძლება ასხედან ტელევიზორთან და კრიზისი აქვთ ახლა. რა არის მნიშვნელოვანი, რომ ამ ჩიხში აი ბოლომდე სახით არ დაუდგეთ? არ როგორ არ მივიდი ხო, საუბარი ხო? საუბარი. წავიდეთ ზაზე. პრევენციული ღონისძიებები. საუბარი. საუბარი და პრევენციული ღონისძიებები. ვიცოდეთ რა აბრაზებს და აი ეს მუდმივი ემოციური საკვები ერთმანეთისთვის.